Хратлистин, сакартвело еврокавшириси ассоциирებული წევრი გახდა. Ამის შესახებ განცხადება სოციალურ ქსელში პრემიერი არცელებს მაშინ ათქვამია. Ამ თავისთავად ისტორიულმა მოვლენამ სათავე დაუდო სხვა მიღწევებს თანმიმდევრულ სვლას ევროკავშირში საქართველოს საბოლოო ინტეგრაციისკენ. Თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებამ შესაძლებლობა მისცა ჩვენს მეწარმეებს პროდუქცია ევროკავშირში ყოველგვარი ბარიერების გარეშე გაიტანონ. Ჩვენი მოქალაქეებისთვის ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქართული პასპორტით ევროკავშირში თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა, რაც უვიზო რეჟიმის შესახებ შეთანხმება მოიტანა. Გასული წლის სამმარცხელი მოვაწერე ევროკავშირის წევრობაზე საქართველოს განაცხადს, ამ პროცესის გაგრძელება იყო ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მინიჭება. Პირველად ჩვენს ისტორიაში ევროპამ საჯაროდ და ერთმნიშვნელოვნად განაცხადა, რომ საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. Მანამდე ხანგრძლივი სტაგნაციის შემდეგ აწელზე ნაკლებ დროში მიღწეული ეს მონაპოვარი ჩვენი ხელისუფლების და საზოგადოების უდიდესი ნაწილის ერთობლივი ძალისხმევის შედეგია. ჯერა რომ ეს პროცესი წლის ბოლოს ამ ძალისხმევის დამსახურებული აღიარებით კანდიდატის სტატუსის მონიჭებით გაგრძელდება, რაც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გადამწყვეტი ეტაპის დასაწყისად იქცევა, წერს პრემიერი ხარიპაშვილი.